Ciao a tutti, salam eu pelas, e fili gos kweni davrune babaz mani sakse. Me gore bero go check bedi che mloi di live shi, dom ram zablo sam bolo dros talian bori git khoda groda da, ikna gavne ro tavi cga khalc egze mushaoba, mogret vegan mo vichare live bis tuista gada vcoi da, mogret dres ro gor cikna, chame cera live, ak mi cera ki deva cola peri rats unda git khrat, ta serom velo debi ro di she o mier ste bitrom tavi cot. Მოგესალმებით ყველას. Რამდენიმე წუთი წინ დავპოსტე Facebook-ზე, რომ გენახათ მოკლედ ჩემი ლაივი 9 საათზე დაიწყებოდა იტალიის დროით. ცოტას დავიცდი, რომ შევამერთ ეს მაყურებელი და დავიწყოთ. Მოგესალმებით ყველას, მეგობრებო. Მოდი მე დავიწყებ, იმიტომ რომ შემდეგ ამ ვიდეოს ისედაც შევინახავ ჩემს Facebook გვერდზე და მოკლედ ადამიანებს, რომლებიც ახლა ვერ შეომიერთებიან, მაინც ნახავენ თავიდან ბოლომდე ვიდეოს, ასე რომ მე დროს აღარ დავკარგავ და გადავალ პირდაპირ საქმეზე. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ ყველას, ვინც ხართ დაინტერესებული ჩემი წიგნის შეძენით და ყოველთვის, როდესაც მწერთ ხოლმე, მოკლედ ძალიან მიხარია. განსაკუთრებით იმ ადამიანებს გულისხმობ, ვინც საქართველოში რო გამოვიდა, ასე თქვა, სპეციალური შეკვეთით 50 წიგნი, ის წიგნები შეიძინა. ისევ გეტყვით, რომ ეს იყო აბსოლუტურად ჩემი ინიციატივა, იქიდან გამომდინარე, რომ მოკლედ გამომცემლებთან ვერ შევთანხმდი, მაინც გადავწყვიტე, ასე თქვა, ჩემით დამებეჭდა ეს წიგნები და არ გამეცრებინა ის იმ ადამიანების იმედები, ვინც ელოდებოდა წიგნს. მოკლედ, პირველი 50 წიგნი, მეგობრებო, გაიყიდა, ხვალდა ზეგ დარიგდება ბოლო წიგნები, მოკლედ, შეთანხმებული და უკვე შეკვეთილი წიგნები და პირველ რიგში, მოკლედ, ამ სიახლით დავიწყებ. იქიდან გამომდინარე, რომ პირველ რიგში ბოდიშს მოგიხდით, ჯერ ვიტყვით, რაც თქო, რომ არ დამავიწყდეს და შემდეგ გადავიკითხოთ თქვენს კომენტარებს და ყველას გიპასუხებ. იქიდან გამომდინარე, რომ მოკლედ გრძელდება მოთხოვნები წიგნთან დაკავშირებით, საქართველოს გულისხმობ, გადავწყვიტე, რომ კიდევ ახალი, ასე ვთქვათ, პარტია დავბეჭდო, ოღონდ მსურველი ადამიანებისთვის, ან რაღაც რიცხვი არ მაქვს თავში, ან რამდენი წიგნი უნდა დაიბეჭდოს, გააჩნია რამდენი ადამიანი მოისურვებს. ასე რომ თუ ხარ დაინტერესებული წიგნის შეძენით და გინდათ, რომ მომდევნო, ასე ვთქვათ, წიგნების პარტიიდან რამე შეხვდეთ, აუცილებლად მომწერეთ ამ Facebook გვერდზე ბაზმანი, შეტყობინებ ში გიპასუხებ და ასე ვთქვათ ჩაგწერთ სიაში და როდესაც რაღაცა ასე ვთქვათ მივახწევთ რა რაღაც ასე ვთქვათ ნომერს ადამიანებისას, ვინც ძალიან დაინტერესებული, დავაბეჭდებ მაშინვე და ძალიან მალე წიგნები ისევ დარიგდება. ასე რომ ველოდები თქვენს აქტიურობას. ფასი რაც შეეხება საქართველოში სპეციალურ შეკვეთით, ფასი არის 25 ლარი, წიგნის ფასი, მეგობრებო, და ეს მნიშვნელოვანი რაღაც მინდოდა თქვენთვის მეთქვათ. თუ თქვენ შეგეძლებათ მიხვიდეთ ვაჟა-ფშაველას მეტროს ტერიტორიაზე, წიგნის ფასი იქნება 25 ლარი ჩვეულებრივ, ანუ თქვენ მიაკითხავთ თვითონ წიგნს და თუ თქვენ არ ხართ სახლში ან დაუშვათ ისეთი გრაფიკი გაქვთ, რომ არ შეგიძლიათ რომ თვითონ მოხვიდეთ, კურიერის სერვისი დაემატება, 5 ლარი იქნება ამ სერვისის მომსახურება და მოკლედ პირდაპირ სახლში მოგიტანენ წიგნს, თუ დაემატება ეს თანხა. ეს რაც შეეხებოდა საქართველოს. ახლა ცოტა გადავიკითხავ თქვენს მესიჯებს და შემდეგ გავაგრძელებ უკვე იტალიაზე საუბარს, ჩემს ვლოგებსაც ვისაუბრებ და ვიდეოებზეც. უბრალოდ დავიწყებ წიგნით, იმიტომ რომ ყველაზე დიდი მოთხოვნა წიგნთან დაკავშირებით არის. საღამოში დავისა ყველას. მოგესალმებით ყველას. კი, მართლა ძალიან დიდი ხანი ქონდა, ასე ვთქვათ, პაუზა, მაგრამ როგორც იქნა, მოკლედ დღეიდან მოვახერხე, დღეს მოვახერხე შემოსვლა და იმედი მაქვს მომავალი 3 დღეს აქტიური ვიქნები, იმიტომ რომ დასვენება როგორც იქნა. მოკლედ, მეგობრებო, ვინც ახლა შემომიერთით, გავიმეორებ, რომ თუ გსურთ, რომ შემდეგი წიგნებიდან რომელიმე წიგნი შეიძინოთ, ანუ შემდეგ გულისხმობ შემდეგი დაბეჭდვიდან, აუცილებლად მომწერეთ ბაზმანის შეტყობინებებში და სიაში ჩაგწერთ და ეს იმას ნიშნავს, რომ როგორც კი წიგნი დაიბეჭდება, შეხვდებიან და გადმოგცემენ წიგნს. წიგნის საფასურის იქნება 25 ლარი, ესეც სპეციალური, ასე ვთქვათ, საფასური იქნება, რომელსაც დაემატება 5 ლარი იმ შემთხვევაში, თუ თქვენ თვითონ ვერ შეძლებთ მიხვიდეთ ვაჟა-ფშაველას მეტროსთან. ჩავთოთ სიმღერები. ახლა რაც შეეხება იტალიას. იტალიას რაც შეეხება, გეცორინებათ ისედაც, რომ წიგნი ძირითადად იტალიაში იბეჭდება. ეს გახალთ იტალიური გრამატიკის გზამკვლევი. ვიმეორებ, საქართველოში ჩემი სურვილით დაუბეჭდე, უბრალოდ იმ ადამიანების გამო, ვინც ძალიან ელოდებოდნენ ამ წიგნს დასაწყისი
ვიდეობი რაც დავიწყე მოკლედ ჩაწერა იმის შემდეგ. ასე რომ მიცოდეთ რომ იტალიას რაც შეეხება წიგნები იბეჭდება და იბეჭდება, ყოველ კვირაში იბეჭდება წიგნები და იგზავნება ყველგან აბსოლუტურად მთელს იტალიაში. ჯერ გეტყვით კონკრეტულად სად შეგიძლიათ შეიძინოთ ადგილზე წიგნი იმ ქალაქებს გეტყვით და იმის ამართებს და შემდეგ გეტყვით მოკლედ სხვა ქალაქებში როგორ გამოგიქცევით. Moklet, მეგობრებო, თუ თქვენ იმყოფებით ბარში, მიხვალთ ვია ნიკოლაის 104 ნომერში, მიხეილ კესარელთან და შეიძენთ ადგილზე წიგნს. Თუ იმყოფებით ნაპოლში, მეგის გასაგზავნო ოფისში უნდა მიბრძანდეთ, ვია ჩეზარე როსაროლის 117 ნომერში. Და თუ იმყოფებით სალერნოში, სიახლე დაემატა ძალიან სასიამოვნო სიახლე, ალბათ მომავალი კვირიდან უკვე შეგეძლებათ შეიძინოთ, წესით ამ დღებში უნდა წავიდეს აქედან მანქანა და ალბათ მოკლედ ერთ კვირაში დაახლოებით სალერნოშიც გაიყიდება ვია გონძაგას 33 ნომერში მაიასთან. ეს რაც შეეხება ადგილზე შეძენას, წიგნის საფასური გახლავთ 20 ევრო ადგილზე შეძენით, მაგრამ თუ თქვენ გსურთ რომ გამოგიგზავნოთ წიგნი პირდაპირ სახლში, ანუ მისამართზე, ამ შემთხვევაში დაემატება 3 ევრო, რაც არის საფოსტო მომსახურება და უნდა მიწეროთ ამ შემთხვევაში გვერდს ნიქეს, ლაიბრერი ნიქე, ეს გოგონები აგზავნიან წიგნებს მთელს იტალიაში ყველგან ფოსტის საშუალებით და როგორც კი მიწერთ რომ გინდათ ჩემი წიგნი შეძენა, მაშინო მოგიგზავნიან წიგნს და მოკლედ თვითონ გამოგიგზავნიან ბარათს არ უნდა დარიცხოთ თანხა და ყველაფერი. მოკლედ მიწერეთ ნიქეს თუ გსურთ რომ სახლში მოვიდეს პირდაპირ თქვენთან წიგნი. ახლა გადავიკითხავისევ თქვენს კომენტარებს. მადლობა წიგნისთვის, მე მივიღე თბილისში, ძალიან მიხარია. ძალიან მიხარია, დღეს ძალიან ბევრი წიგნი დარიგდა და ყოველთვის აი ხომ უნდა შევიდე როგორც კი დამთვრდება პირდაპირ და უნდა ვნახო თქვენი შეტყობინებები. Buonasera, buonasera a tutti, vinc ახლა შემომიერთდით. Დიდი მადლობა საყვარელ ყველაფრისთვის, ისე გამიხარდა წიგნი პატარა ბავშვი. ძალიან მიხარია თამუნა, მგონი თქვენ დღეს მიიღეთ წიგნი თბილისში. იქნებ გამოკიოთ რა წიგნი ვარ, ახალი ვარ. კი ბატონო, ძალიან კარგი კითხვა. მოკლედ მეგობრებო, ეს გახლავთ იტალიური გრამატიკის გზამკვლევი, წიგნი ჩემი ავტორობით, რომელიც მოიცავს A1 და A2 დონეს. ძალიან ხშირად მეკითხებით ხოლმე, შედის თუ არა ლექსიკა ამაში და წინასწარ გეუბნებით, რომ ეს არის გრამატიკის წიგნი, რომელსაც თან ახლავს სავარჯიშოები და ბოლოს სავარჯიშოზე პასუხები. თუ როგორ არის წიგნი, ასე ვთქვათ, შიგნიდან სტრუქტურულად აწყობილი, ნახავთ ჩემს Facebook გვერდზე, ვიდეო საწირთული ბოლო ვიდეო უნდა იყოს, იმიტომ რომ ახლა რომ გაჩვენოთ, ამუტრელებულა ჩანს კამერაში და ვერ დაინახავთ. დაახლოებით ესე. მაგრამ აუცილებლად შემოდით გვერდზე და ნახეთ აწირთული ვიდეო. ეს რაც შეეხება წიგნს, კიდევ რა უნდა მეთქვა თქვენთვის. გადავხედო შეწყობინებებს. მარი 25-26 აპრილისთვის გავალდა იქნება მეგის ოფისში. თუ მანამდე არ გაიყიდა, რა თქმა უნდა, პატარა რაოდენობა აქვს გავგზავნილი ყველა ოფისში, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, ისეთი პერიოდია წითელი ზონა, არ გამიგზავნია ბევრი წიგნი. თუ რაოდენობა წიგნი დარჩენილი იქნება, იმედი მაქვს ნახოთ და შეიძენთ. მადლობა, მეც მივიღე. ძალიან მიხარია. ბარში სად უნდა შევიძინო? ბარში შეიძენთ ვია ნიკოლაის 104 ნომერში მიხეილ კესარელთან. როგორც კი დასრულდება ეს ლაივი, მეგობრებო, ვინც ახლა შევომიერთებით, იცოდეთ რომ შევინახავ და შეგეძლება თავიდან ნახოთ ყველა ეს ინფორმაცია, რასაც ვამბობდი. მარი, ახალი წიგნი, ტექსტების წიგნი როდისთვის იქნება მზად? ძალიან დიდი მადლობა ამ კითხვისთვის, ანი. ვმუშაობ მეგობრებო მეორე წიგნზე, რომელიც როგორც შეგვიერთ იქნება დიალოგებზე და ლექსიკაზე ორიენტირებული. ძალიან კარგი გამოდის და დარწმუნებული ვარ, ძალიან მოგეწონებათ ყველას, იმიტომ რომ ზუსტად ის არის, რასაც გრამატიკის შემდეგ ყველაზე ძალიან ითხოვდა ხოლმე მაყურებელი და გადავწყვიტე ყველაფერი მოკლედ რაც გამახსენდა, ყველაფერი ჩავტიო და სხვადასხვა თემებად გავყავი ეს წიგნი. დაახლოებით 15 თავი იქნება სხვადასხვა თემაზე და ალბათ დაიჯერებთ ვინც მიცნობთ, გადავხედე ჩემ ვიდეოს კომენტარებს, დაახლოებით 100 ვიდეოს კომენტარებს ჩავუყევი და ვნახე რას მთხოვდა ხოლმე მაყურებელი, ანუ როგორ რა ტიპის დიალოგები აინტერესებდა და ყველაფერი გავითვალისწინე, გარანტიას გადავდლევთ,
ძალიან მოგეწონებათ, მოკლედ. Რაც შეეხება დაბეჭდავს, ვფიქრობ, რომ მაისში ალბათ უკვე დაიბეჭდება, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი, ასე ვთქვათ, მასალა უკვე მზად მაქვს. მეორე წიგნსაც გაყიდი საქართველოში. გიორგი, მე მგონი თქვენც აიღეთ ჩემი წიგნი დღეს, თუ სწორად მახსოვს, თქვენც უნდა აგეღოთ. არ ვიცი ზოგადად ეს ისევ ვიმეორებ, იმიტომ დავბეჭდი ახლა ეს 50 წიგნი, რომ ვერ შევთანხმდი გამომცემლობასთან, თორე საერთოდ არ მგონა გეგმაში ჩემი რესურსებით დაბეჭდო. გამომცემლობას უნდა გაეკეთებინა ეს ყველაფერი. მაგრამ რახან აღარ გამოვიდა, მე მაინც დავბეჭდე. გააჩნია მოკლედ როგორ წავა მოვლენები და თუ რაღაც კარგ გამომცემლობასთან ვითანაშოლებს სიამონები დავბეჭდავ საქართველოშიც, მაგრამ გეგმაში ჯერჯერობით არ არის. თუ დაიბეჭდება, ისევ ასეთი ფორმატით სპეციალური შეკვეთით მაყურებლისთვის. მილანში ვარ და სად შეიძლება შევიძინო? ია, მოგესალმებით, მილანში ადგილზე არ იყიდება. ვიმეორებ, მხოლოდ ბარში, ნაპოლში და სალერნოში იყიდება ადგილზე. მილანში თუ გსურს წიგნის შეძენა, მომწერეთ პირად შეტყობინებებში, ან ჯობს პირდაპირ მიწეროთ Facebook Web Nike's Library Nike, ქართველი გოგონების გვერდია, რომლებიც მეხმარებიან წიგნების გაგზავნაში, ასე რომ მიწერეთ პირდაპირ ამ გვერდს და თვითონ გეტყვიან, მოკლედ რა ინფორმაცია ინტერესებს თქვენგან და მოკლედ თ ყველაფერს აგიხსნიან. მეორე წიგნსაც შევიძენ და საერთოდ ყველაფერს, თუ ლექსიკონზე იმუშავ, ძალიან გავახარ. ასმათი, მოგესალმებით, მიხარია, რომ ისევ მიყურებთ, ვიცი რომ თქვენ ძალიან დიდი ხანია უყურებთ ჩემს ვიდეოებს და მიხარია, რომ ჩემი წიგნი მოგწონთ, იმიტომ რომ ერთ-ერთი პირველიყავით, ვინც ჩემი წიგნი შეიძინა, როცა გამოვიდა. მეგობრებო, მე გავაგრძელებ საუბარს, ახლა ვილაპარაკოთ, მოდით, რაც შეეხება ვიდეოებს იმაზე და შემდეგ დაუბრუნდები, რა თქმა უნდა, ამ თემასაც. რაც შეეხება ვიდეოებს, მოგეხსენებათ, უკვე ვართ ბიერტ დონეზე. ბოლო ორი დიალოგი ძალიან მოგეწონათ, როგორც მივხვდი, და გადავწყვიტე, რომ დიალოგები უფრო ხშირად ჩავსვა და გავამდიდრო ვიდეოები დიალოგებით და გადავწყვიტე, რომ ეს დიალოგები იყოს თქვენგან არჩეული. თუ თქვენ კომენტარებში დამიწერთ ხოლმე, დავუშვათ, რა ტიპის დიალოგი გინდათ, რომ ნახოთ შემდეგ ვიდეოში, აუცილებლად გავითვალისწინებთ. ერთ-ერთმა გოგონამ მომწერა ცოტა ხნის წინ, რომ კოსმეტიკურ კი არა, ასე თქვათ ქალო ვიდეოს თუ ჩაწერო, აი როგორ ვიყიდოთ რაღაც სახის კრემიო, მაგალითად ტონალური და ესეთი რაღაცებიო და მაქვს გეგმაში და ალბათ შემდეგ დიალოგი ამ თემაზე იქნება. ასე რომ ველოდები თქვენს იდეებს. გრამატიკას რაც შეეხება, ამოვწუროთ ბოლომდე ბიერტ დონეს და გადავალთ შემდეგ ბიორ დონეზე. რამდენი წიგნიც მოკლედ არ უნდა დაიბეჭდოს, გაკვეთილები გაგრძელდება აუცილებლად. ყველა დონემდე ავალთ თავიდან ბოლომდე, ასე რომ თქვენ ამაზე არ ინერვიულოთ. უკაცრავად სალერნოში სად ვიყიდი? სალერნოში წიგნები გაიყიდება მომავალი კვირიდან, ალბათ სამშაბათს, წესით უკვე ადგილზე იქნება, ვია გონძაგა 33 მაიასთან, მაიას ოფისში გაიყიდება სალერნოში. გიყურებ კიდეც, ბევრ ამებს წავალ და ძალიან მიყვარხარ. დიდი მადლობა. ყველა მახსოვს, ვინც თავიდანვე მიყურებდა და განსაკუთრებული დამოკიდებულება მაქვს ესეთი ადამიანების მიმართ. ყველა სახელი და გვარი მახსოვს. მარი, ისიც კარგი იქნებოდა, რომ დაგვათვალიერებინო იტალია და თან გვესაუბრო იტალიურად. გიორგი, არის ესეთი ვლოგები ჩემს YouTube არხზე ბაზმანი, თუ გადახვალთ პლეილისტებში, აწერია ვლოგები იტალიურად და ზუსტად იტალიურად ვსაუბრობ და ქართული სუბტიტრებიც გადის. ასე რომ, თუ რაღაც დონეზე უკვე იცით იტალიური, ძალიან დაგეხმარებათ ესეთი ტიპის ვლოგები. ლია, მიყურებ კოცნი? მეგობრებო, ახლა ისევ გადავიმეორებ, რაც თქვი აქამდე, ასე ვთქვათ, შევაჯამებ. მოკლედ, წიგნები ძირითადად იბეჭდება, მეგობრებო, იტალიაში. ვიმეორებ, საქართველოში რასაც ბეჭდავ, არის სპეციალური შეკვეთით დაბეჭდილი წიგნები თქვენი თხოვნის მიხედვით. თუ გსურთ, რომ შეიძინოთ წიგნი, აუცილებლად მომწერეთ Facebook გვერდზე ბაზმანი და ჩაგწერთ სიაში და რამდენი მსურველიც იქნება, იმდენ წიგნს დაუბეჭდა უბრალოდ, ასე ვთქვათ, მაყურებლის გასახარებლად. მაგრამ წიგნები ძირითადად იბეჭდება იტალიაში, იტალიური გრამატიკის გზამკვლევი
და წიგნის ფასი გახლავთ 20 ევრო. თუ ხართ ბარში, წიგნს იყიდით ვია ნიკოლაის 104 ნომერში, თუ ხართ ნაპოლში, შეგიძლია შეიძინოთ წიგნი ჩეზარე როზაროლის 117 ნომერში და თუ ხართ სალერნოში, ვია გონძაგას 33 ნომერში. ეს არის სადაც ადგილზე შეგიძლია წიგნის ყიდვა. ყველა ნებისმიერ ქალაქში, იტალიაში, თუ გსურთ რომ შეიძინოთ წიგნი, მიწერეთ გვერდს ნიქე. Da, ეს გოგონები გამოგიგზავნიან წიგნს სადაც არ უნდა იყოთ. გადავხედოთ კომენტარებს. კი. მე ყველა ვიდეო გაკვეთილს ვუსმენ და ვიწერ. ძალიან მიხარია. ძალიან დიდი მადლობა მეგობრებო ყველას ძირითადად ამის თქმა მინდოდა თქვენთვის. რაც შეეხება მოკლედ ვიდეოებს, ხშირად მეკითხებით ხოლმე ამასაც. ვიდეოების ჩაწერას არ შევწყვიტავ ავალთ ბოლო დონემდე. აუცილებლად გადავახალისებ ვლოგს. შევეცდები რომ დიალოგები უფრო ჩავამატო, რასაც თქვენ მოისურვებთ იმ თემებზე. კიდე მოვიდა კომენტარები, წავიკითხოთ. მოკლედ, მარი ველოდები შენს წიგნს. პირველი იყო ფანტასტიკური, ძალიან საჭირო, აუცილებელი და გამოსადეგი. მადლობა შენ, როდის მოვა მაისი, თემატურად უკვე მომწონს. ნანა, ძალიან დიდი მადლობა. თქვენც ძალიან მალე შეიძინეთ მოხსოს წიგნი დაბეჭდვიდან და ძალიან მიხარია, როდესაც წერთ ხოლმე რომ მოგწონს წიგნი და რაღაცაში გადგებათ. ეს არის ჩემთვის ძალიან დიდი სტიმული. მარი ძალიან ჭკვიანი გოგო ხარ, განათლებული და განათლების უნარიც გაქვცა უკეთესო. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ინეზა. ძალიან დიდი მადლობა მეგობრებო ყველას. ახლა მე გამორთავ ამ ლაივს და ასე თქვა, ჩაუშდები ჩემს შეტყობინებებს. თქვენს შეტყობინებებს უпростоრად ნახავთ თუ არის რამე სიახლე და მოკლედ ველოდ საქართველოსთან დაკავშირებით განსაკუთრებით ველოდები რომ მომწეროთ შეტყობინებები, რაც შეიძლება მალე, იმიტომ რომ თუ მოგროვდება საჭირო რაოდენობა ადამიანების, მალევე უნდა შეუკვეთოთ წიგნები, იმიტომ რომ დაბეჭდოს კიდე რაღაც დრო ჭირდება და არ მინდა რომ გალოდინოთ. ასე რომ თუ ხართ დაინტერესებული, მომწერეთ აუცილებლად. შეგახსენებთ, საქართველოში წიგნის საფასური იქნება 25 ლარი. თუ მიხვალთ ვაჟა-ფშაველას მეტროსთან წიგნი, ანუ არ დაემატება არანაირი საფასური წიგნს და თუ გინდათ რომ სახლში მოგიტანონ წიგნი, ჩემი საუკეთესო მეგობარი მეხმარება და მოგიტან სახლში წიგნს, დაემატება 5 ლარი და მსვლელობაში იქნება 30 ლარი. არა მხოლოდ თბილისში, მთელ საქართველოში ვაგზავნით წიგნებს, როგორც ეს უკვე ამ 50 წიგნის შემთხვევაში მოხდა. ამ შემთხვევაში წიგნის ფასი არის 25 ლარი და საფოსტო მომსახურება რომ გამოვაგზავნოთ სხვა ქალაქში არის 5 ლარი. მოკლედ, თუ კიდე დამატებითი კითხვები გექნებათ, არ არის არანაირი პრობლემა, ველოდები თქვენს შეტყობინებებს. ძალიან დიდი მადლობა ყველას. ჩაო.